هرتي جيت ويت ميكو بريبو موشي جيري تسلتزانا صور مجرم روتش عمو خيط خان إذن وكي خبز ويغار بدي بمتيدا ويغار بسعودي سخوان ايرا داودي بار سول سخوان ايرا داودي بار شاد عادر ايرا داودي صغق ايك لبدا ويسات كسور تشامو قويرت ديت ميموم تونساليان جيري تيم ايخا تشام كانت دبيت خد بيرو الليكشي خدبي ساد სხეული რა თქმა უნდა თავისთავად წორდება მე ეს შევამჩნიე მე მეორე ის არის რომ შენს თავს სულ სხვანაირად აღიქვავ ისე რომ აი ცხენსა და შენს შორის იქმნება რაღაცა ველი რომელიც თავიდან რა თქმა უნდა უცხო არის მე თავისთავად და იმაში რომ შენ როდესაც უკვე დაიმორჩილებ შენს თანს ცხენით თავისებურად თავისუფალი ხდება ანუ ცხენი როგორც ჩანს ქორწინებაში ძალიან რო თუ არ ხარ თავისუფალი თვითონაც არ არის თავისუფალი ეხლა ეს ძალიან ჭკვიანი ცხენი იყო წყნარი ცხენი როგორც ჩანს მე ცოტა გიჟი ცხენები მიყვარს მაგრამ ეხლა პირველივე ჯირიძე ხო არ შემოსავდნენ გიშცხენებზე მაგრამ სურვილი გამიჩნდა რომ შეჯიბრებში მივიღო მონაწილეობა და ძალიან მომეწონა ნახოთ ამ დანარჩენი ცხენები როგორები იქნებიან ეხლა პირველი გაკვეთილი იყო და ძალიან კმაყოფილი ვარ იმით რომ სხეულის შეგრძნება სულ სხვანაირი გახდა ბედნიერების შეგრძნება სხვანაირი გახდა და რა ვიცი ბედნიერი ხალხია აქ როგორც დავაგვირდი თუ ვინმეს ბედნიერების შეგრძნება უნდა იჯირითოს და იყოს არა მართლა სერიოზულად გეუბნებით ძალიან კარგი ყოფილა ცხენების თერაპია არსებობს ესეთი მე გამიგო ამ ცხენების თერაპიის შესახებ და ეხლა მართლა დავწმუნდი რომ შესაძლებელია ცხენების თერაპია. ეხლა რისგან თერაპია? თუ გიჟი ხარ და გადარეული, არ ვიცი რა გაწყარებს თუ არა, მაგრამ თერაპია ისე იმგვარი რომ ამ ცხოვრებისეული სიკეთეები შეიგრძნოს ადამიანმა ამ დედამიწაზე. მე ესე დავაფიქსირე ცხენების თერაპიას რაც შეიძლება. გაწყეთ ერთხელ მაინც მომოხიეთ რეკლამას კი არ მოკეთებ მაგრამ თქვენთვის ვერა პირველ დაბიჯის გადაღება ყოველთვის რთულია ხოლმე და ისაც თქვა გსურთ რომ ამოვიდეთ გაეცნოთ რა ხილი არის ეს ცხენი და ჯირითი შეგიძლიათ გააკეთოთ გადადგათ ეს თქვენ ნაბიჯი პირველი ნაბიჯი ძნელად მაგრამ გადადგათ და მიხვდებით რომ ცხოვრება სულ სხვანაირია სხვანაირი რა სოციალებზე ახლოს ეს იყო ჩემი გამოცდილება ცხენებს ვერ გადაუღე მეგობრებო იმიტომ რომ ყველა იქ ვისაც ცხენი ყავს გამოყვანილი პიროვნებაა და იმათ ცალ-ცალკე ვერ დავკითხავ არ უნდა თუ არა გამოჩენა კამერაში ამიტომ თქვენ თავად შეგიძლიათ ამოხვიდეთ და ნახოთ ლაივში აქ რა ხდება კარგი გარემოა, სისუფთავე იგრძნობა და ხალხიც ძალიან მეგობრულია, გახსნილი და დაბღერილი არ არის. ნამდვილად პირველი შეხვედრაზე შემოდია კონტაქტში ძალიან იოლად და მე ყოველას ვურჩევ ამოსვლას აქ. ხო. თუ თქვათ შეთანხმება გსურთ, შეგიძლიათ პირადში დამიკავშირდეთ, მე მოგცემ ნომერს. ახლა დავშვიდობებით.